რამდენიმე ფერმერმა მათ შორის მეც ვაწარმოეთ სადღაც დაახლოებით 150-160 ტონა სტაფილო და მოახდინეთ რეალიზაცია, ადგილობრივ ბაზარზე შეისყიდეს დიდმა კომპანიამ, რომელიც შემდგომში გადაამუშავა. პრობლემა ჩვენთან არის მისი, ასე ვთქვათ, შენახვა სამთარში. პრობლემურია და საქართველოს საკმაოდ დიდი წილი მოდის შემოტანის სტაფილოზე, განსაკუთრებით ახალი წლის მერე, იმიტომ რომ შესანახი პირობები არ არსებობს. მოყვანის თვალსაზრისით, პრინციპში სადაც სარწყავი სისტემებია და სადაც გამართულია, იქ ყველგან შეიძლება ჩვენ რეგიონში მოყვანა. კლიმატური პირობების, ნიადაგური პირობების ნორმალურია. რაც შეეხება ევროპაში გატანას, ესე ერთეული ფერმერის მიერ რაღაც კულტურის გატანა, ცოტა ესეთი პრობლემური საკითხი იქნება ჩემი აზრით. რაღაცა მასა უნდა არსებობდეს კრიტიკული, რომ მოხდეს შეგროვება, დახარისხება, გარეცხვა და ასე შემდეგ და ეგ ყველაფერი საკმაოდ დიდ ხერხთან არის დაკავშირებული.